ჯიმი, როგორ ხარ აქ ახარ? ესე იგი, საიდან დავიწყოთ ჩემო ჯიმი? რომ დავიწყოთ იქიდან, რომ ქვეყანაში არის უმწვავესი პოლიტიკური კრიზისი, რომელსაც არაფერი არ ეშველება, მაგრამ თან ამავე დროს არ იგრძნობა მაინდამაინც და რაღაცა ეს სიმწვავე და ნელთბილობა გვაქვს ერთად. თუ ვაქცინებთან რა უბედურება ჯერ ეს რა ტრაგედია დატრიალდა, მაგრამ მეორე მხარე აქვს მაგას, რომ ისედაც ორი კინკილა ვაქცინა გვაქვს და იმასაც ვერ ვიყენებთ საერთოდ და თან მაინდამაინც დაემთხვა, რომ ჩვენთან რომ შემოიტანეს ასტრაზენეკა, მაშინ გაიგიჟა ევროპამ თავის უტყუილა როგორც ჩანს და მერე კიდე საშინელება ტრაგედია მოხდა ჩვენთან და მერე ამას დაემატა, რომ ბზარი გაჩნდა თბილისში, დიდი ნაპრალი, რომელიც რა ვიცი, ვერაფერი ვერ შეაკავებსო, მაგრამ ნუ რა მოყვება არ ვიცით და შეიძლება არ იყოს ეს საშინელება, მაგრამ ნუ რაღაც დოზით საშინელება იქნება და მერე კიდე ჯიმი, რაც ყველაზე უფრო ნაკლებად ვიყავი რისთვისაც მზად იყო ის, რომ ერთი დღე იყო განხილვა ბატონ გოგის პოტენციასთან საქმე როგორ აქვს მაგისი, იმიტომ რომ არაფრისთვის არ ვიყავი მაგისთვის მზად. არ ვიყავი მაგისთვის მომზადებული, არც ფიზიკურად, არც სულიერად. და ხა ხავართ რა, ჩამოყვეცათი თავად, რა ვიცი, დავიწყოთ იმ პოლიტიკური კრიზისით, რომლიდანაც გუშინ ის არის ერთ ჯერ მოკლედ იმას გავაკეთებ, რა ხდება. მაინც კი არც ვიცი რა ხდება, იმის და მიხვდი, რომ ჟურნალისტი ვარ და მეტნაკლებად თვალყურს ვადევნებ, ხოლმე ვიცი, რომ დიდი ხანია მიმდინარეობს მოლაპარაკებები ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის, რომელშიც არ გადაგვიდგამს იოტისოდენი ნაბიჯიც კი, თუმცა ამბობენ, რომ კიო და აგერეს ამაქვს რაღაცა მიმივნახე, რომ საქართველო არის ორსული ქალი, რომელიც მათ უნდა შვას დემოკრატია და შარლ მიშელი ეხმარება მას ამაში. უბრალოდ სასაცილო გამოვიდა, იმიტომ რომ ეს მზრუნავი გარეგნობა აქვს მას, მაგრამ ეს ჯერ კიდევ მანამდე იყო, ვიდრე 10 საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ. აი ეს ვინც ეხმარება, ნიკო, პერიოდულად იცვლება. მეხმარება პერიოდულად იცვლება, მაგრამ აი სავარძელში ვართ და ვართ უკვე 30 წელია და. ხო. ხო, აი მე კვირას ვიყავი მორიგე, ნიკო. და ის ბატონი დანიელსონი 2 თუ 3 დღის ჩამოსული იყო და ნუ კვირა, წინა კვირას გულისხმობ, კვირა დღეს გულისხმობ, კვირა დღე იყო გადამწყვეტი. ან ვიზიტის ბოლო დღე იყო და ნუ ყველა ველოდით რომ აი ახლა გაიხსნება კვანძი და ვიტყვით და ძალიან გვიან ღამით გამოვიდა კობახიძე თალაკვაძე და თქვეს რომ არაფერი არ გამოვიდა და ბატონი დანიელსონი მიდისო და ამის დამთავრდაო და აი დღეს დილას წავიდა ბოლოს ესე გამოვიდა. მე მთელი დღე ვკითხულობდი კომენტარებს. შეიძლება იყო რომ გონი წასვლა დარჩენას. ჯობდა. მე ვკითხულობდი კომენტარებს, სადაც იყო აი ესეთი, რომ ზოგი წერდა, რომ ორივე მხარის ბრალია, ანუ ხელისუფლების და ოპოზიციის, სხვები ამბობდნენ, რომ არ შეიძლება, რომ ესე თქვა, იმიტომ რომ ხელისუფლების ბრალია ცალსახად და ნუ ისინი ძლობენ, რომ ჩაეშალათ და მე ამასთან დაკავშირებით კამათი წავიკითხე და მე მქონდა პოზიცია უფრო აი არ ვიცი რაღაცნაირად, რომ მე ბოლომდე არ ვიცი რაზე არის მოლაპარაკებები. იმის და მიუხედავად, რომ მეც ყოფილვარ მორიგე, ზოგი წამიკითხავს ახალი ამბავი და ზოგი დამიწერია, მკვეთრად ჩამოყალიბებული მესიჯი, რომ აი რაზე უნდა შეთანხმდნენ წითელი ხაზები, მესმის, პოლიტპატიმრები, შესვლა არ შესვლა, რაღაცა მომავალი არჩევნები, მაგრამ მე მგონია, რომ რაშიც არის ორივე მხარე დამნაშავე, არც დამნაშავე თუ რა ქვია, ზოგი ვერ აკეთებს კომუნიკაციას თუ ზოგს არ უნდა და სპეციალურად ცდილობს, არის იმაზე, რომ საერთოდ რაზე ალაპარაკი, ანუ აი რას გასაგებია, რომ პოლიტიკური კრიზისია, მაგრამ მე როგორც მოქალაქემ და როგორც კიდე ბევრად მეტად ჩახედულმა ადამიანმა, ვიდრე ბევრი, საერთოდ ვერ გავიგე რაზე ალაპარაკი. და მე მგონი მარტო მე ეგრე არა ვარ, ახო მეგრელიშვილიც გამოვიდა დაბნეული იქიდან, რომ რა, ანუ კრიზისი გვაქვს თუ არა მაგაზეც ერთთან ხვდებიან? ნუ ხო გვაქვს, მაგრამ რა ის მე ვფიქრობ, რომ აი ახლა თუ ესე შუასვისტურად ვიტყვით და ორივეს ვიტყვით, მაშინ ორივეს, მაგრამ როგორც ჩვენი პრეზიდენტი ამბობს ხოლმე, ცოტა უფრო მეტად ხელისუფლების, ხო ახლა ის არის პასუხისგებელი, ბოლო-ბოლო ის იღებს გადაწყვეტილებას და მას ხელეწიფება რაღაცების შეცვლა და ეს რა სიტუაციაშიც ვართ, ხო, რაღაც ძალისხმევა საჭიროებს ამის შეცვლა. მე ვფიქრობ, რომ თავიდანვე ესეთი ჩანაფიქრი იყო, რომ რაღაცნაირად ეს სტატუს კვო შეინარჩუნოს ხელისუფლებამ. აი ეს არის ამომავალი წერტილი. არ მჯერა, რომ არ შეიძლებოდა მაგალითად ვადამდელი არჩევნების თარიღზე შეთანხმება პრინციპულად. აი არ მჯერა, შეიძლება თვითონ თარიღი, რაღაც თარიღი მიუღებელი იყოს ხელისუფლებისთვის, მაგრამ
რაღაც თარიღი როგორა შეიძლება ვერ დაასახელონ ისეთი რომ აი ხელისუფლება საწყობდეს. მაგალითად 2023 წელს გაზაფხული, ოდეს აი რა პრობლემაა? აი ცი რა არის ხო, მე უფრო იმაზე კარმობდი რომ მოლაპარაკებები რო ჩაიშა, იქ რა ხდებოდა არც ვიცოდით, ან 8 საათი ილაპარაკეს და ზოგმა გამოვიდა რომ ვერ გავიგეთო და ფორმატია, მაგრამ მე ვამბობ რა კომუნიკაციის პრობლემაზე ვამბობ და არა ის რომ მოლაპარაკებები არ შედგა. ანუ გარეთ რო გამოვიდეს ამბავი რომ ამას ვწtildeობთ ამის გამო და მაგხრივ კი არა ორივეს ბრალია, მაგრამ ნუ მეც დაბნეული დავჭი რა, ვერ გავიგე რა ხდება და თან აი რის რა საწვევიანო მაინდა-მაინც ვადამდელ არჩევნებზე ლაპარაკი თუ კიდე რაღაცა სხვა ხდება თუ არა 6 საკი ხო ის ხო ის ჩარჩო ხო დაგვიტოვა მიშელმა, ბატონმა შარლ მიშელმა, ის არის ცნობილი ხო იქ პოლიტპატიმრები რაზეც ნუ ხელისუფლება თავს იკლავს და არ არის არ აქვს პოლიტპატიმრები იქ ეს ვადამდელი არჩევნები იქ კანონმდებლობის შეცვლა საარჩევნო კანონმდებლობის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მოწყობა სასამართლოს რეფორმა და ბევრი რამეა საერთოდ ვერაფერზე ვერ შეთანხმდნენ საერთოდ ხო და რა არის ნიკო იცი ახლა რაღაცნაირად ეს ვიცოდით ჩვენ რა სიტუაციაშიც ვიყავით ხო ხო კარგი ამბავი არის რომ ეს ჩვენი სიტუაცია რა დღეშიც ვართ რომ გაიგო მთელმა მსოფლიომ და ცუდის არის რომ აი კარგი არაფერია ამაში რაც ჩვენთან ხდება და გაიგეს რაც ავართ მოკლედ და რაც ჩვენთან ტრიალებს ხო ხო მანდაც ეს მეტაფორული ბზარი გვაქვს რომელიც როდის წაგვლეკავს არ ვიცით და რა ფორმით და რანაირად ხო რაღაცა აქ ორი სიტყვით რომ თქვათ ნიკო ხო აქ უბრალოდ რა გამოჩდა ხო რომ ყველა ფიქრობს და შენც ფიქრობ ალბათ ეჭვად გაქვს და მეც მაქვს რომ პროცესებში ისევ არის ბიძინა ივანიშვილი ჩართული და ნუ მას ქონდა დაუშვათ ესე რომ წარმოვიდგინოთ რომ არა რატო შევცვალოთ სტატუსკვო აი ამდენი ვიბრძოლეთ არჩევნებზე მოვიგეთ გადავიფორმეთ არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია ესე მკვეთრად და აი ესეთი ცალსახად არ გვაკრიტიკებს და არ გვეუბნება რომ არჩევნები რატო ცალოთ და ანუ დაუშვათ ამბობს ამ ბლოკებია ოპოზიციას რა არგუმენტები აქვს აი ჩვენს ფასილიტატორ ელჩებს და ასე შემდეგ არ მაინტერესებს ეს ერთი ვერსია ხო რის გამოც სიტყვაზე ესე ცუდად მთავრდება მოლაპარაკების აი ეს ხო მაგრამ მან თქვა რომ არ იყოს ეგრე და არ იყოს ჩართული რა სხვანაირად მოხდებოდა მე მგონია რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს მაგ შემთხვევაში თავისუფლად შეიძლება რომ არ იყოს ჩართული და ზუსტად იგივე ხდებოდეს ეს ხო ცუდია ეს ხო ცუდია ნიკო თუ ესეა დაუშვათ ხო რომ ერევა ესეთი არაფორმალური ტიპი რომელმაც 10 ჯერ განაცხადა რომ წავიდეთ მაგრამ ახლა უფრო მე მგონი უფრო საშინელი და უფრო შემაშინებელი ვითარება თუ მართლა კობახიძე მართავს ყველაფერს რაღაცნაირად ძალიან დესტრუქციული ტიპი არის არ ვიცი აი როგორ ყველა ყოველჯერზე რო გამოდიოდა ეგრევე იწყებდა რაღაც ლანძღვას ეგრევე იწყებდა ოპოზიცია არანაირი პროცესი კი აი ოპოზიცია გასაგებია რომ ოპონენტი უნდა გააშავო აკრიტიკო რაღაც არგუმენტები იმის სუსტი მხარეები შენიძლიერი მაგრამ არ ვიცი მოლაპარაკებების პროცესშიც რომ აი ეს არ გადაალაგა რიტორიკა იყო შოკის მომგვრელი ჩემთვის ნიკო და თუ ეკაცი არის ის ვინც იღებს გადაწყვეტილებას და ჩვენ ბედს განკარგავს მესამე კიდე ის არის რა თქვა იგივე ვადამდელ არჩევნებზე როცა არის ლაპარაკი ხო ხარ ვიცი ვერ ვიტან სიტყვა ბაბლს რომელიც სათაურშიც გამომიყენებია წინა სერიის მაგალითან ასე შემდეგ მაგრამ ნუ ყოველას რაღაც ჩვენი გარემოცვა ყავს რომელიც ზოგადად სხვაგან არ სადარ დამინახავს მე რომ აი ეს ვადამდელი არჩევნები გვინდა იყოს მუხტი ვინმეში საერთოდ გინდა ამისკენ იყოს და გინდა იმისკენ და აი არ მიგრძნი არავისში რომ აი ეს სანუკვარი სურვილი არის ვადამდელი არჩევნები შეიძლება საჭირო არ ვიცი ან რაღაც გამოსავალი იყოს მაგრამ აა დამახველა ხო მესმის რასაც ამბობ ხო თან მithumetes თუ არ შეიძლება კანონმდებლობა და ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების სტრუქტურა და ასე შემდეგ რა ერთი არჩევნები მეორისგან პრინციპულად რითიგან სხვავდება ხო ნდობა არჩევნებისადმი არის დაბალი ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი ეგ არის მაინც რომ ჩვენთან არჩევნების ჩატარება არის დაკავშირებული არაუბრალოდ ნების გამოხატვასთან ან რომელიღაც პარტიის ხარდაჭერასთან ან მთელ რიგ რაღაცეებთან აი მათ შორის არალეგალურ რაღაცეებთან და კანონსაწინააღმდეგო რაღაცეებთან ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა
დასრულდეს. აი ამ კიდე ამულაპარაკებებმა ის რაგანც და გამიჩინა, იქო იცი, აი როგორ წარმოგიდგენია როდესმე რომ სიტყვაზე აფხაზებთან ან ცხინვალელოსებთან აი როდესმე რამეზე შეიძლება მოხდეს. ხო, აბა, რომ ესე ჩვენთვის ვერ გვიქნია და შანსი არ არის. აი შანსი არ არის. თუ რო გაქრეს, გადაშენდეს ეს გარე ფაქტორები, რუსეთი და ის, აი შანსი არ არის. შანსი, აი რა ვიცი, მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ ამ თვალსაზრისით. იმედგაცრუებას რა შეეხება და კომუნიკაციის და უშედეგო არ არის. უშედეგო არ არის ეს. რატო? ხო, იმიტომ რომ ნუ ეს პროცესი გაგრძელდება, ხო? ის რასაც მაგალითად ის ჩვენი მეგობრები საერთაშორისო ორგანიზაციები და ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნები ვის მონაწილეობასაც ჩვენს განვითარებაში მნიშვნელობა აქვს, აღარ ჭირდებათ იმათ აქ სიტყვაზე შუამავლები, ხო, არასამთავრობო ორგანიზაციების ან მონიტორინგის, სპეციალურად მონიტორინგის რაღაც მისიების მოვლენა თვითონ იციან ახლა, ხო, ისინი უშუალოდ მონაწილეობდნენ და თვითონ არიან ასე, აი უხზე უდევთ ხელი და თვითონ ხვდებიან რა მდგომარეობა აქვს, ვინ არის ცუდად, ვინ არის კარგად, სად გუთივა, სად გვიჭირს, სად გვილხინს და რა ვიცი, თუ მაძია რაღაც დამოკიდებული, ისინი ადეკვატურ გადაწყვეტილებებს მიიღებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი ჩემი აზრით ეს არის, რომ ის ტიპები უკვე აი პაციენტს აი ეგრო სავარძელში რო იწვა ნიკო და ამშობიარებდნენ, პაციენტს იცნობენ მის ანამნეს, ასე ჯანმრთელობის მდგომარეობას, ნევას, ტემპერატურას, ყველაფერს, ნაყოფი მდგომარეობას, მაგრამ მე მიხარია რომ ოპტიმისტურად უყურებ ამ საკითხს რამენაირად, მაგრამ კარგია რომ იცნობენ, მაგრამ მე ჩვენ რა ეგ ვერ გავიგე. ხო, ნუ ეხა კიდე აი მას რომ მოუბრუნდეთ ნაპრალის საკითხს და კომუნიკაციის ნაკლებობას და რაღაცა უბედურებას ამ ვაქცინებთან დაკავშირებით, რაც გვჭირს არის. ჯერ საერთოდ ანუ ხვალე ლაპარაკი რომ ვაქცინები შემოვიდა და ვაქცინები არ შემოსულა, 40000 არის არაფერი იმასთან შედარებით, რაც არის საჭირო. რო რაღაცა შეიცვალოს და მე რაც მან ხედავ საერთოდ ვერანაირ კომუნიკაციას ვერ ხედავ ხელისუფლების მხრიდან ან რაღაც ადეკვატურ ნაბიჯებს ან თუნდაც იგივე სამუშაოს ჩატარებას ექიმები იქნებიან თუ ექთნები იქნებიან თუ რა ვიცი რაც იქნება მithumetes როცა ეხა წარმოიდგინებ რა ვიცი ექიმი ხარ ზიხარ და ნახე რომ 20 ქვეყანამ გერმანიამ იტალიამ ესპანეთმა გააჩერა ესა და ამ დროს რაც მე ნახე რომ ჩემი რამდენიმე მეგობარი და ზოგი ფრენდი არ ვიცნობ მაგრამ ნუ ესე შორიდან ნო ცემ პატიოს ფეისბუქზე ვინც მყარო ხმალა მოღებულები იბძვიან წერენ ნეტა მაგ ენერგიით და მაგ რაღაცა ჩართულობით არ ვიცი მე ჯანდაც სამინისტროდან მოდიოდეს რაღაცა და არა ურთიერთ რა ნელთბილი მესიჯები რომ რა ვიცი საჯარო დავიცრებით არა ვიცრებით ვითომ არ იყოს ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა ხო იმიტომ რომ თან რა ვიცი თან ეს ტრაგედია მოხდა თან მაშინვე მიდიან ცოცხალი ჩართვიდან ლაივი თუ არ იქნა ჭირისუფლის ისე არა თუ მაგას ვერ შევეშვებით იქნება იცი რა ვქნათ კიდე რომ დღეს გარდაიცვალა 9 ადამიანი კორონავირუსით გუშინ წე რა ვიცი 20 მაშინ თუ მეორე მხარე არის მივიდეს და ყველა იქიდან ჩართოთ რა ჩანდეს რა მასშტაბის უბედურებასთან და რა იმასთან გვაქვს საქმე და ყოველჯერზე ჩართვა იყოს იმ ხალხისგან ვისაც ლუკმაპური აღარ აქვს იმიტომ რომ აი ამ რეგულაციებმა რომელიც თვითონ შემსუბუქდა მაგრამ ნუ არ შემსუბუ სულ რომ მოხსნან ყველა რეგულაცია ნუ ეს ეკონომიკის დარტყმა მაინც იქნება იმიტომ რომ ეს რაღაც საშინელი ისა გვაქვს რომელთანაც გამკლავება ჯერთი 40000 ვაქცინა არაფერი არის არ იმას შედარებით მეორე ავითვისეთ 3000 იქიდან და მეოთხე არის ნული კომუნიკაცია ერთი რას ვიტყოდით როგორ წესი ვაკრიტიკებ ხოლმე პრეზიდენტს მაგრამ დაჭდა ვაშკაცურად რატომ არ გაიკეთა საჯაროდ თქვა რომ გაიკეთეთო და რაღაც სწორი ნაბიჯები გადადგა და რაღაცა მეტი ჩანდეს ეგეთი ხო იქიდან აგერ ჩემ მეგობარი ხარ რაღაც ახალ ამბებში იყო უჩაწერდა როგორ რთული იყო რომ ბებიამისისთვის რომელიც გადახვეწილი ყავს კახეთში რომ კორონავირუსი არ დაემართოს და რაღაცა როგორ ვერ გაიკეთა ესა იმიტომ რომ თვითონ ფლაკონს რო გახსნი 10 ჯერ უნდა გაკეთდეს აცრა და არ კეთდება იმიტომ რომ თვითონ ექიმებიც არ იკეთებენ და ეხა ცოტა დავიღალე კი არა და ის ვქენით ხადა გადავარდი მაგრამ გავაგრძელებ რომ არ გამოვიდეს ერთი მეორე მხარე არის მაგისი რომ აჩვენებენ ხოლმე რომ ეს ექიმები ჩვენ ქართველები ბნელები ვართ და ანტივაქსერები და ექიმები ყველაზე ცუდები არიან და ზოგი ისეთია ზოგი ესეთი მაგრამ მე ძალიან კარგად მესმის რატო შეიძლება საქართველოში იყოს скептицизმი ჯანდაცვის სისტემის მიმართ და უნდობლობა მათ შორის თვითონ იმ ხალხიდან ვინც არის მან ჩართული იმიტომ რომ კაციშვილი არ ვიცი რაღაც ასაკს გადაცინებული, ვისაც ჰორორ საშინელებათა ამბები არ აქვს ამა თუ იმ ჯანდაცვის დაწესებულებაზე. ცხადია უნდა ვთქვათ, რომ უამრავი მეპირადა შემხედრია გმირი ექიმი, მე რა ვიცი სიდაც დაეჩემს რომელიც გადაკოლიაზე და ის, მაგრამ ერთი იმდენი ამბები გამიგია
ვიღაცებზე, ვინც მოკვდნენ, ვინც არ უნდა მოკვდარიყვნენ, სავარაუდოდ, იმიტომ რომ რაღაცა არის უნდობლობა და რაღაცა ვიღაც ექიმის წონა არ მოიქცა, ვიღაცამ ფეხზე დაიკიდა, ვიღაცამ ის არ გააკეთა. და განა მე ყველა ეხო დასამალი არ არიან, თვითონ ექიმებმა უკეთესად არიციან, კოლეგები ვინ აყავს და მაგად განყოფილებაში რა ხდება და თვითონ შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ გვერდზე ვინ რას ეუბნება და მოკლედ არ მოდის არსაიდან ეს შიში. ზოგადად ჯანდაცვის სისტემის და მithumetes როცა ამას ემატება ეს აზვირთებული ვაქცინების წინააღმდეგ კამპანია, რომელსაც საპარასუხოდ ხდება რაც რამდენიმე გულანთებული აქტივისტი, რომელიც Facebook-ზე რაღაცებს წერენ და ისევ თავისი მეგობრებისთვის წერენ. Ну, იმედია სხვაგანაც აღწევენ, მაგრამ ну, ენერგიით აკეთებენ, დღეში რამდენჯერ ვაშობიან, მაგრამ საერთოდ მაგის მეასეთ ენერგიას ვერ ხედავ ვერსაიდან. პირველ რიგში ჯანდაცვის სამინისტრო და ამიტომ ახლა ის სამი მუშკეტერს კი აღარ არის მოდაში თქმა, მაგრამ ну, კი გამოდიან რაღაცებს ლაპარაკობენ მაინც და რა ვიცი მე. არ ну ხო, მაგრამ ნიკო იცი რა არის, ხშირ შემთხვევაში ლაპარაკობენ ისეთ რაღაცას, რაც აი კონუნქტურაში ჯდება. აი მე არ მჯერა, რომ ჩვენი ჯანდაცვის მინისტრი, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, ჩვენი ჯანდაცვის სისტემის წინაშე არსებული გამოწვევები იმსახურებს იმ მინისტრს, ვინც აქვს. ხო, არ ამჯერა მე ესა, რომ ამაზე მას კომპეტენტური მენეჯერი და პროფესიონალი ექიმი და აი გამოცდილი სხვა არავინ არ არის. ხო, ეს თვითონ შიგნიდან სისტემამ, სისტემის წევრებმა წარმომადგენლებაც უნდა თქვან, რომ ვიღაც გვჭირდება რა, ვიღაც სხვა ლიდერი გვჭირდება. ეს ერთი. მერე მეორე, აი ამ აცრებთან დაკავშირებით, ხო? ძალიან არ გაგვიმართლა, რომ ამ პირველი ეტაპზე ასეთი ცუდი ამბავი. აბა, რას გულისხმობ? აი იმის თქმა მინდა მე, რომ აი იმის გამო, რომ ლოკდაუნის გამო ჩვენ მართეთ ეს პროცესი და შევამცირეთ სიკვდილიანობა და დღეში აღარ კვდება 60-70 ადამიანი, ხო, აი ესეთი გაგვიჩნდა ახლა ილუზია, რომ თითქოს არჩევანი გვაქვს და შეგვიძლია არავის რა და უარი ვთქვათ ამ აცრაზე, ხო, და სინამდვილეში ეს არ არის. სინამ ვერ იქნები სულ ჩაკეტილი და სულ ლოკდაუნში ვერ იქნები, ხო? ის გაიზდება ეს დილიანობა. აი ძნელია ყურებდითი, როგორ იცრებოდა ის, როგორ ველაპარაკებოდა და ის გარდაიცვალა, ხო? აიც ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი არის, შეიძლება ითქვას ერთადერთი გამოსავალი არის მაინც ეს ვაქცინაცია, ხო? და ის რომ მედიკოსები იცრებიან პირველ რიგში, ამას აქვს თავისი ლოგიკური ახსნა, ხო? მეცნიერება გვეუბნება ჩვენ ამას, რომ ეს სტატისტიკა, მეცნიერებას თავისი ენა აქვს, თავისი აპარატი აქვს, თავისი მეთოდები აქვს და მეცნიერება გვეუბნება, რომ ყველაზე უხიფათოა ეს ვაქცინაცია, ხო, აი ეპიდემიასთან ბრძოლაში, ხო? და აი ეს თუ ექიმებს არ ჯერათ მეცნიერების, თუ არ ჯერათ თავიანთი ხელობის, ხო, ძნელია სხვა დაარწმუნო მაშინ. სხვა დაარწმუნო. ბუნებრივი არის, რომ არჩევანი თავისუფალი არის ერთ-ერთ სამედიცინო პროცედურაზე. იძულებით ვერავის ვერ დაიყო, ვერ აიძულებ, ხო, მაგრამ ნუ გასაგები არის, რომ უნდა იყოს ჩართულობა, აგიტაცია და დავარწმუნოთ ერთმანეთი, რომ აცრა არის ყველაზე ზოგადად რთული ამ სიტუაციიდან გამოსვლა, მაგრამ ყველაზე იოლი გამოსავალი მაინც ეს არის. ნაკლებ სიკვდილიანი გამოსვლა. სტატისტიკა ამას გვეუბნება, მეცნიერება ამას გვეუბნება. ხო, მაგრამ ნუ მაგის ის არ ხდება როგორც ჩანს კომუნიკაცია, იმიტომ რომ რაც ხმები გამოდის თვითონ ჯანდაცვის სისტემიდან არის, რომ არიან თვითონაც ძალიან დაბნეულები, აქვთ მინიმალური ახსნა განმარტებითი სამუშაოები, რომ რა, როგორ და რანაირად და მათ შორის ურთიერთ გამომრიცხავი მესიჯები, როგორც სმენია შიგნიდან, რომ აი ღირს თუ არა ამის გაკეთება თუ როგორ არის. აი ნიკო, მე მესმის, რომ თვითონ მეთოდის მიმართ ხო უნდა იყოს ნდობა, თვითონ მეცნიერების მიმართ, რომ აი ვაქცინა გადათ გამოსავალი. შეიძლება კონკრეტული ვაქცინა იყოს ხიფათი შემცველი, ხო? აი ამაზე პროფესიონალებმა თავიანთ წრეში უნდა იდავონ, იკამათონ, აწონონ, დაწონონ და მიიღონ მერე ესეთ შეჯერებული პოზიცია და ამით მიმართონ. ახლა როდესაც ხედავ, რომ ჯანდაცვის მინისტრი მიდის ეკლესიაში, საპატრიარქოში დასახმარებლად, ხო? ამ სფეროში, ხო? თვითონ არის პატრიარქი. აი ახლა რა სხვა მის დემოთ არავინ არ არის. ის იმდენად ავტორიტეტული ტიპი უნდა იყოს და იმდენად მნიშვნელოვანი ტიპი უნდა იყოს თვითონ სამედიცინო წრეში და საზოგადოებაშიც, რომ მის სიტყვას კონდეს ფას. აი მე რაღაც ბლოგები დამიწერია, ხო, აი მუშკეტერებს რომ ვაკრიტიკებდი, ამის გამო ვაკრიტიკებდი, რომ ისინი უნდა იყვნენ აი წმინდანებივით, არ უნდა იყვნენ აფილირებული არც ერთ პარტიასთან, ხელისუფლებასთან, ხო? იმიტომ რომ იქ ერთხელ თუ დაკარგავ ავტორიტეტსთან ნდობას და რაღაცას კონიუნქტურის გამო იტყვიან, გააკეთებ, ხო? მე ნდობა გეკარგება და აი ძალიან მნიშვნელოვან მომენტში, ისეთ მომენტში, რომელიც საცოცხლოდ მნიშვნელოვანია, აღარ გაქვს ეს ნდობა. აი ხედავთ ჩვენ ამ ნდობის რეიტინგებს, რომ ზომავენ, რამხელა რეიტინგი ქონდათ და როგორ დაიკლო ამ რეიტინგმა. ამას
ეს არ უნდა გაფლანგულიყო. წარმოიდგინე რომ გამოდის აი თაუჩი რაღაც საზოგადოების წინაშე და ამბობს რაღაც კონკრეტულ რჩევას იძლევა და გამოდის ჩვენი ასე ვთქვა ჩინური ფაუჩი. აი ცი რა არის, მაგრამ ნუ მე მაინც რა ვიცი ჩვენი მუშკეტერებს გამომები ხოლმე რომ გამოდიან, მე რაღაცნაირად ვფლობ რომ გავფილტრო რომ რაღაცებს პოლიტიკისთვის ამბობენ და რაღაცებში უჯერებ მაინც. იმიტომ რომ რა ო ნიკო, მაგრამ სულ ესე დაძაბულად და ისა ტვინ გადახურებული ხო არ უნდა უყუროს ყველამ ყველაფერს. მოვიდა ადამიანი დაღლილი ჩართო ტელევიზორი ან ჩართო ინტერნეტში შევიდა და კითხულობს იქ ახლა რა ცოდნა და რა ის უნდა კონდეს გამოცდილება და კონტექსტი იცნობდეს რომ გაფილტროს და ეს იმის გამო თქვა, ეს ამის გამო თქვა, ეგრე არ არის. ერთხელ და მეორე ამდენს ვლაპარაკობ და ეს ვაქცინა კიდევ ერთხელ ვაქცინა არა გვაქო. 40000 არაფერი არ არის. ო საერთოდ არ არის, იმიტომ რომ რამდენ ეხა ვნახავ სტოპკოვზე, რამდენმა მოიხადა უკვე, რამდენს ჰქონდა? ალბათ 250000, ხო, ან რაღაცა ეგრე. ო აი ისედაც ხო, არ ცოტა ერთია და აი ეს სტატისტიკა რო გაგვიფუჭდა ამ პირველივე დღეებში არის ეს ძალიან ცუდი რა, აი წარმოუდგენლად ცუდი. ხო 276000 არის დადასტურებული შემთხვევა სულ რაც იყო და ამას ობაში მართლა აღარ იქნება ეს ვაქცინა საჭირო ერთი 2 წელი და როგორც შავი ჭირი წავიდა თავის დროზე ევროპიდან. ესეთაპობრივია. ვიცა გაჩერდი ბოდიში, შემთხვევით ჩამერთო აქ. ოჰ. რა გვაქვს კიდე სახალისო სალაპარაკო დღეს მხიარულად ავარჩიე. ხო, აი რა ვიცი ნიკო, ყველა ვერაფერში ისეთ ვერთითქმის რაღაც უცნაურ საზოგადოებას ჩამოყალიბდით რომ ვერაფერში ვერ თანხვდებით და არა შეიძლება დისკუსიებს იწევდეს, მაგრამ ბოლოს ხომ და შევჯერდეთ რაღაცაზე და აი რაზე უნდა შევ ვერაფერზე ვერ შევჯერდით თან საერთოდ ბოლოში ის იყო რომ ეს ბზარი ხო აი ეს არის ჩვენი ის რა ღმერთი გველაპარაკება ამ რაღაც იმათ სიმბოლოებით ნიკო ეს ბზარიც რო გააჩინა ხო ეს ბზარი არის არა მარტო მიწაზე ეს არის ჩვენს ეროვნულ ცხეულ ბიჭო ხო ანუ თან ჩვენ ხა ისე ჩვენ ხო წინასწარ წერთ ამას და მერე იდება აქა და ნუ პრინციპულად 1 საათის წინ გავიგე მექთნის გარდაცვალების ამბავი და ძალიან ანუ ძალიან იმოქმედა ხა რაღაცა ის არის რა საშინელება მოხდა ანუ რა რისი შანსი იყო და ძალიან ხო და არ ვიცი ხა იმ ამბიდან როგორ გადავიდე ხა ქალების ძალადობაზე და მაგხრივ გახლეჩილობაზე ჯობდა მანამდე მექნა მაგრამ ესე იგი ბატონ გოგიწულაიაზე გავრცელდა თუ არა ეს ამბავი 15 წუთი არისო გასული რომ ვიღაცები სავარაუდო მსხვერპლს ქალს აბრალებდნენ მაშინვე რომ ეს არის ჩაუდეს ასე ვთქვა თო რომელიც რა რა ვიცი ა ვიცით ჯერ რა მოხდა იქ ან ის ის თქმა მინდა რომ ჯერო სულ არავინ არის ის ქალი ვინ იყო ის მაშინვე რომ ზოგნი წერდნენ რომ ეგო ნაცების გაკეთებულია რომ ამათ დააბრალონ რომ ვითომ ბერას გამოუქნესო ზოგმა რომ პირდაპირ ბერას გამოარიო და ეხლა ნუ რა შევხედოთ რაც არის მაგრამ ჯერჯერობით რაც არის ოკამის სამართებელს სწორად ვიყენებ ჯიმი რომ სავარაუდოდ რასაც ამბობენ ეგ არის და არა რაღაცა მანდ სხვა კიდე უცხო პლანეტელების ჩარევა თუ ბერასი თუ მიშასი თუ რა ვიცი ვისიც იქნება იმიტომ რომ რა გაგიკვირდეს, რა ვიცი მე. რა უფრო დასაჯერებელია. ხო, იცი რა არის, უბრალოდ ეს დისკუსია გააჩინა იმანაც, რომ ეს მაინც ოპოზიციურად განწყობილი ტიპი არის, თო ჩვენ გვახსოვს საკრებულოში რომ მოხდა, ნიკო, გახსოვს ილია ჯიშკარიანი ესეთ საკრებულოს წევრი იყო. იქაც ქალზე ძალადობაზე იყო, იქაც რაღაც ეგეთი და ჩივილები იყო ყველაფერი. წინასწარი პატიმრობაც არ შეუფარდეს. მართალია იქ რაღაც ჯანმრთელობის მდგომარეობა საავადმყოფოში დაწვა და რაღაც, მაგრამ ამ წულაიასაც რაღაც გულზე პრობლემები აქვს და რამე. თვითონ სახელმწიფოს მიდგომაც შერჩევითი რო არის, აი ეს კიდე რაღაცნაირად იმას, აი პრობლემაზე კონცენტრირების საშუალებას არ იძლევა და ფანტავს, ხო? ამან ბერას აგინა და აი ბერას გამო რაღაცას შეუკერეს, მაგრამ ისეთი კომენტარებს აკეთებს ადვოკატი და ის მეგობარი ამ ცულაიასი, რომ მე მგონი, რა ვიცი, მე ყველაზე უფრო გული სპეკულაციების იმას საშუალებას. ყველაზე უფრო გული ჩამწყდა იმაზე, რომ ბევრი ჩემი მეგობარი და ფრენდი, რომელიც სხვა დროს იტყოდნენ, რომ აი რაღაც ქალის მხარე უნდა დაიჭირო, აი პირველ რიგში მოისმინო და პირველ რიგში რაც არ უნდა ქნა, რომ დაიწყო თავდასხმები იმაზე, ვინც განცხადება გააკეთა, იმიტომ რომ ისედაც უჭირდა, ისედაც რთული ამის გაკეთება და ისედაც 90% ალბათ ჩუმად არის ეგეთ დროს, იმიტომ რომ თავზე არ დააწყდეს რაღაცა და ისევ ჩემი მეგობრები, ვისაც ვიცნობ, მაშინვე რომ გადავიდნენ, რომ ანუ ეს ქალბატონი, რა ვიცი, იმას თუ ბატონი უწოდეთ, ქალბატონი ასმათი რომ არის სინდის ნამუსგარეცხილი ადამიანი, რომელიც არამარტო აბრალებს ადამიანს, არამედ არის მსტოვარი, სუსი თუ არ ვიცი, კაგებე თუ რა ვიცი რაღაცა, რომელიც
თუ გვაქვს რაღაცა მაგის იმტკიცებულება, მოიტანონ და მაშინვე ესე ჰაიჰარაზე ადამიანისთვის ეს რაღაცების დაბრალება, თუმცა ისეთი ხალხისგან, ვინც სხვა დროს პირიქით აქეთ გააკრიტიკებდა რა, ეგეთ იმას. ხო, მიდგომები გვაქვს, მიდგომები გვაქვს ძალიან სუბიექტური რა. ხო. და ის რო ინსტიტუტების ადგინდობა არ არის კიდე სასამართლო ექსპერტიზა ესეც აგე, მოკლედ რა. იმ სავარძელს მოკლედ დემოკრატიის გარდა ნიკო კიდე სამშობია რო არის ბევრი რამე ამ ქვეყანაში და რა ვიცი. ხო, რა, როგორც თავიდან დავიწყეთ, ის ბზარი თუ ნაპრალი არის და იმას არაფერი არ შეიძლება უბრალოდ ჩაგვიტანს თუ ცოტა გადავრჩებით თუ რა იქნება. ძალიან მერტის სტიქი ისენით გველაპარაკება ნიკო და მიგვანიშნა რომ ეს ბზარი იყო აქ. ისე მართლა რასვაში ნამხელა. ნამხელა, ბიჭო, რაღაც 20 მეტრის სიღრმეში 9.5 მილიონი კუბური რაღაცა, მე იმედია რომ რაღაცას მოუხერხებ და დროზე ვნახეთ და ხო, იცი რა არის ნიკო, მე მგონი გამზადებული საძირკველი არის, შეგვიძლია ჩავასხათ ბეტონი, კაშხალი ავაშენოთ და მე რომელიღაც მდინარეს მივიყვანთ მე. და ბარემ დავისვენებ ჩვენს და რა ის ნამოხوان ჰესის მაგივრად მან დრო. ა? ბარემ დავაგუბოთ და რა დაგუბდება, იქ რო დავაგუბოთ ჩვენი თბილისში, ჩემზე უკეთეს. არ არის მაგა, ინვესტორი მიიყვანს მდინარეს, პირობა პირობები შეუკვნათ. კიდე კაი მდინარე არ არის რა. ვაი მეაბარა. ოფ, кай გავედით ბოლოში, მხიარული არაფერი არ გვითხოვს, მაგრამ რა ყველა ეგრე ვართ და დრო ისე ბოლო დროს ჩამოყალიბდა რომ უფრო გრძელი გადაცემა გვაქვს პოდკასტივით და ერთმანეთს უზიარებთ და მაყურებელსაც და ეხა კომენტარებზე გადავალთ. რა მაყურებელმა გაგვამხიაროლოს ჯიმი, რა სიტყვი, ხა ნახოთ რეები მოგწერეს. იქნებ, ხო, რა ვიცი, იქნებ წულუკიანის კულტურის მინისტრად დანიშნო გაგამხიაროლოს ნიკო, ახლა შევიტყვე. ეხლა შეიტყვე ამ წუთას. ხო, არ მჯერა, ხო? არ მჯერა. ხო, ამბობდნენ რომ კიო. ანა კალატოზმა მოგწერა, გამორჩეულად კარგი განკითხვები იყო, ყველა ნიუსის ყველა მხრიდან, პოსო დიეტა და შიმშილობა რომ შემეძლოს, ჯიმის ინტერნეტის და კამერის გაუმჯობესების მოთხოვნით ვიშიმშილებდი. იცი რომ გავაუმჯობესეთ ინტერნეტი და მაინც არ უშველა ანა ამ წუთას. VPS ნიკოს ბლოგებს მითების სტილში მუსიკაზეც თუ გააკეთებ, მე მგონი ძალიან კარგი იქნება. იცი რა არის მითების სტილში, ანუ ვიდეოს, იმიტომ რომ პოდკასტს წერ ხოლმე მუსიკაზე, რაც შემიძლია და მადლობა რომ დაინტერესდი, მაგრამ თუ ვთქვათ რაღაცა მუსიკაზე გამიკეთებია მაგაზე მეც. თუ გასაგებად თქვი, არ ვიცი. მიხალ თაქთაკიშვილი წერს, GPS ვაქცინა რო შემოაქვს მაგაზე, რას ფიქრობთ? მგონი მსოფლიოში არც ერთ კერძო კომპანიას არ აქვს ჯერჯერობით შესყიდვის უფლება და ამათმა როგორ მოახერხეს თქვენი აზრით? პირველ რიგში მე გეტყვი რომ დრო შემოიტანენ, მერე დავიჯერებ. არ მეჯერა საერთოდ რომ ვინმეს რამე შემოაქვს. პირველ რიგში, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, აკრძალვა კი არ არის მაინდამაინც კერძო კომპანიებისთვის, არამედ ის რომ დეფიციტია და პირველ რიგში სახელმწიფოს მეტი შესაძლებლობა უნდა კონდეს წესით რომ დაითრიოს ვიდრე კერძო კომპანიას. რა ჯიმი, შენ რას ფიქრობ? ხო, ეგრევე ფიქრობ, რას ფიქრობ, მაგას ფიქრობ. ასე რომ რა ვიცი, მე ის არა, თუ შემოიტანე ვინმე მაინც აიცრას, ეხა გვაქვს ის რამდენი არის დარჩენილი? 4700 თუ რა რაღაცა. ეს მე ვარ ნიკო, ოღონდი სხვა სახელით წერ. ნო და ვიკო წერ სექტემბრინი რომ ნუღრიალებ ხოლმე საჭმლის კეთებისას ხმამაღლა გისმენ და როცა ყვირი ჩემი ძაღლი პანიკაში ვარდებაო. აი მე რამდენ რაღაცაზე ვინერვიულო. ეხა ვიყვირებდი, მაგრამ თან ძაღლი შემეცოდა მართლა რომ პანიკაში რომ ჩავარდეს თან ვიცი როგორია სახლში პანიკიორი ძაღლის ყოლა, მე არ ამყავს ჩემს ძმას აყავს და ყველაფრის ეშინია ხოლმე. და ეს ახლა რომ შემოიღეს ნიკო ყოველ საღამოს 12 საათზე რო იმებს უშვებენ მაშხალებს და იმას რაღაც ფოიერვერკებს. ახალწლებზე ხო ძაღლებს და კატებს და ხო საწყლები რა თქოს შეიძლება. ეს რა შემოიღეს ყველა რო თავის იმას დაბადების დღეს ახალი ახლა ჩემს არ არის ჩემთან ახლოს რამე. ჩემთან кайხანი აღარ ყოფილანო, ადრე იყო ხოლმე, მაგრამ ეხა იშვიათად. ახლა სახერხებენ ჩემთან. ხო და არავის არ უნდა თქვენი ფოიერვერკი კომენდანტის საათში თუ შეიძლება გააჩეროთ. არა, ვიღაც 10 კაცი გადაგეგზელებს და 1000 კაცი გაგინებს მაგ დროს ეკიაში გება. ეგრეა. ბატონი კამი უკწერს 22 წლის ვარ და ასე მგონია თანატოლების საუბარს უსმენ. ოღონდ კომპლიმენტია ჯიმი, არ დაიძახო. როგორი საჭირო ასეთი რაციონალური საუბრები და დიალოგები და როგორი ცოტაა ჩვენ სივრცეშიო. Love you to. აი მე აი კიდე კაი წავიკითხეთ რაღაცები და გადავედით წაკითხვებზე, იმიტომ რომ ხალხის სიყვარულებს გვიგზავნის და 22 წლისები როგორები ვიყავით ჯიმი, დებილები ალბათ. ეხაც არა მიშავს რამ. Тако გამყრელიძე წერს ნიკოს პირველი პოდკასტიდან ერთიც არ გამომიტოვებია, ვუსმენ, ვეთანხმები და სწავლობ ბევრ ამას, რაც ჯიმი გავიცანი, ასევე ჯიმის ყველაფერს კითხულობ და ვუსმენ და საერთოდ პირველად წერ კომენტარს საჯარო სივრცეშიო.
მადლობა თაკო. კოცნის გაგზავნაც მომინდა და გავაგზავნე, იმიტომ რომ გამეხარდა. ჩვენი პირველი კომენტარი არის. კაი, კაი პირველი კომენტარი ყოფილა, ყოჩა. ზურა პირველი წეს დათო ქარდავა არ ვიცოდი ლიდგეზე ვნახე სამი ციგნი სამივე შევიძენ ბუნებრივია ნიკო როგორ ხარ შენ ამ კუთხითო მეც მაქვს ფსევდონიმი სამი რატოა მეტი უნდა იყოს ორი ლიდგეზე სამი ვნახა და შეიძლება სხვაგან არის კიდე ჩემი ფსევდონიმი არის არ გეტყვით რა არის მაგრამ ნუ დაწერილი მაქვს ციგნი საღეჭი განთიადები ქვია არა ხუმრობ არა მაქვს ციგნი დაწერილი დილა ალსუხუმი არის ჩემი მეორე მეცახელი. ირაკლი სამყარაძე, ბატონო ნიკო, რაღაც ჩაპლინზე და ლეონზე წახვედით, ანუ სექსუალურ ზალადობაზე კი არა და ოჯახში ზალადობაზე იყო ლაპარაკი. ვაჟებ შაველაზე არსებობს წყაროები, რომ თავის მეუღლეს ცემდა, მაგრამ უდიდესი პოეტია, ასევე რაც არ უნდა დაუმტკიდეს ბაშლაშვილს დიდი სპორტსმენია უკვე. მაკარენკო დანზორი მაგარი იყო. ირაკლი არაფერი მსგავსი არ წამიკითხავს მე და რომც იყოს არ წავიკითხავ, იმიტომ რომ არ მაინტერესებს ცოლს ცემდა თუ არა. გაგიგია რა მეკეთი? ვაჟაზე? ხო. აბა, ვაჟა ახლა ზოგადად იყო ეს მუშტისკაცი იყო. ეს ცოლი თითქმის მოიტაცა ეს მეორე თამარი, ეს ძალით წაიყვანასავით რაღაცე გარის. ხო, მაგრამ ეგ ცემდა ხო არ არის კაცო ახლა. ისა ხალხი ყავს და მოკლედ რაღაც ხბოები თუ რა ცხენები კვიცები თუ რაღაც გადაუჩეხეს იქ თონეჭი თუ რაღაცა და ვიღაცა დაჭრა იარა. საცემი ყოფილა კაცო, რა არ მე. არა, ეს იმას არ არის ბაშილაშვილის იმ ტიტულებს ვინ ჩამოართვენს, რა ზულაპარაკობთ. არა, ნუ მაინც სხვა ის არის ერთი და მეორე ვაჟებშალაზე არც წავიკითხავ, რომ დამიდონ წყარო ფარული ჩანაწერი არ მაინტერესებს. I don't care, მე ვარ გამправებელი. ჩემთვის სულ ერთია, არ მომხდარა ეგა. ასე რომ ასე. მაგრამ დრო გადის, კონტექსტი იცვლება, ღირებულებები იცვლება და ახლა მე-19 და მე-18 და მე-3 საუკუნის იმეები ღირებულებებით ვერ ვიცხოვ 21 საუკუნეში ძალიან მარტივია კაცო. მე გრუზინი წელს ადამიანები ხართ, რაც მართლა იშვიათობა, ვიმე ძალიან დიდი მადლობა. ეხათან კარგები ამოვარჩიე, ქებას როგორ წესი ესე არ ჭრი ხოლმე, მაგრამ დაგრუზული ვიყავ ამ ყოველფრის გამო და ცოტა შევირგე და მადლობა, რომ ამის საშუალება მომეცით. ერთი წარმატებები არამრგვალი ლიბერალებისგან. თუ წაიკითხავთ ჩემს კომენტს, მაინტერესებს, როგორ ესმით ჩვენებს არამრგვალი ლიბერალიო. სადმე ვახსენეთ, იმიტომ რომ მე არ ვიცი რა არის არამრგვალი ლიბერალი. ანუ ვიცი, ლიბერალი მრგვალი ეს ილია ჭავჭავაძე, ლიბერალი ბურთი გრიგოლორბელიანი და სხვა რა აბა. ხო, არ ჯარმას ის არ არის. არ ვიცი რა ზალაპარაკა. ანუ მადლობა. ვიფიქრებ და თუ რაღაც არის ისა. მივიდეთ მასთან. შეშმარიტებასთან. ნიკო, სტიმის და ეპიკ გეიმსის აპები შევამჩნიე და ორივე საყვარელი ორი სიტყვით საყვარელი თამაშები ახსენე გეიმერების პატარა კომიუნიტისთვისო, გურამ გარდავა მოგწერა, რომელიც ხო, ანუ ჯიმი არ ვიცი იცი თუ არა ის არის, ორივე აპი არის, აიდანაც თამაშებს შეიძლება თამაშობ და ეპიკ გეიმსი უფრო მაკრო. იცი რა, არაფერს არ ვთამაშობ საერთოდ. ეს არის ჩემი პირადი ლეპტოპი, რომელიც თავის დროზე როცა შევიძინე და ეხლაც არის ერთ-ერთი საუკეთესო ულტრაბუკი. მაგრამ მას მე ტექნიკა წინ წავიდა და თამაშებს მოკლედ ამაზე წესიერად ვერ ითამაშებ. აგე გაჩვენებს Steam-ში ფავორიტებში მყავს ძველი უძველესი თამაშები. Dishonored-ი მეორე გამოვიდა, Max Payne 3, რომელიც ვერ დავამთავრე, წავშლი ახლა ფავორიტებიდან. აღარ მომეწონა შუაში. Sid Meier-ის ცივილიზაცია მე-6-ე, რომელიც პირველიდან მოყოლებული ყველა მაქნა თამაშები და Crusader Kings 2 მესამე ჯერ არ მიყიდია, იმიტომ რომ წესიერი მას ვიყიდი ლეპტოპს 1 წლის მერე და მერე ვითამაშებ იმაში. რომელიც რომას ცივილიზაცია 6-ი არის ჩემი საყვარელი თამაში, იყო, მაგრამ ყოველთვის რაღაცა მაკლდა იქ. სახელდობრის რო მეც კარგად ვერ ვთამაშობდი, სულ მიყვებოდი ხოლმე როლურ ასპექტს. ანუ წარმოვიდგენთ, ვთქვათ, გერმანია ვარ და ეს გერმანია ვთამაშობ და იქ ვიღაცებს ვკლავ და არ ვთამაშობდი მაინც მოგებაზე, მაგრამ თან მოგებაც ხო იყო იქა და Crusader Kings-ი მაგ რა ხდება, იერუსალიმი უნდა აიღო თუ რა ხდება? იცი რა ხდება, ანუ იერუსალიმი შეიძლება რომ აიღო, შეიძლება რომ იყო დავით მეოთხე აღმაშენებელი და მანდიდან დაიწყო და საქართველოს გააფართოვო და მე მაგას ვთამაშობდი ცხადია და ლამის მოსკოვთან ვიყავი ჩასული ბოლოში save game-ი რო გამიფუჭდა, იმიტომ რომ უფრო მომგებიანი იქნებოდა ბიზანტიასთან შეჭიდება, მე მაშინ ძლიერი იყო როცა ვთამაშობდი, მაგრამ ნუ ცხადია რომ საითკენ წავედი, ასე რომ ხო მაგებს თამაშობ. რუსეთის იმპერატორი გახდებოდი ნიკოლოზ მესამე. რუსეთის იმპერატორი არ გახდებოდი, ანუ მას ვიზამ. საქართველოსთან ვიყავიო. საქართველოს იქნებოდა იქ, ანუ იქ რუსეთი ცალკე არისო ორი შეიერთებდი და მოკლედ. შეიერთებდი, ხო, ოღონდ ეს ფლატზე მარტივადაც არისო საქმე და Epic Games-ი ჩავრთე და არ ირთვება ამ თვას, იმიტომ რომ ნელა მივდივარ და ისაც ვისაინტერესებს ესე დაწვრილებით ჩემი
გეიმერული ხო რა ქვია ეს ვნებები ხო შემდეგი გვაქვს ტაილერ დარდენი წერს ფემინისტები ისე აქტიურობდნენ მისი ტურნირიდან მოხსნის მოთხოვნით ანუ ვასალაშულზე ლაპარაკი წერილებიც კი გაუგზავნეს მაგრამ მაინც ითამაშა საქართველოს ოჯახურ ძალადობაზე ეგრევე წინასწარ პატიმროვაში ტოვებენ არც კითხულობენ და არ ყვენ მართლა შეეხო კაცი ხელით თუ არა უბრალოდ რომ მოუნდეს ქალს და არც თუ იშვიათად დარეკავს და უნგრევს ცხოვრებას მამაკაც მთელი ციხე საქართველოსში 60% ოჯახურზე ზესო ტაილერ დარდენ დავიწყოთ იქიდან რომ აი მადლობა რომ მოგწერე და მთელი სიმპათიით და ყველაფრით გწერ და ყველაფერში ცდები აქედან ჯერ ერთი დაწყებული იქიდან რომ მთელი ციხე საქართველოსში 60% ოჯახურზე არზის მეორეს ერთი მომხდარა ისე საქართველოსიც ალბათ და სხვაგანაც რომ დაუბრალებიათ მაგრამ აბსოლუტური უმეტესო არავის არ უხარია გამორბენა და კაცისთვის სიცოცხლის დანგრევა და არ არის ესე ცხოვრება მოწყოლებილი რომ ბოროტი ქალები არიან ჩასაფრებულები რომ რაღაცნაირად ვინმეს ცხოვრება გაუმწარონ ყოველ ჯერზე როცა ვიღაცა გამოდის ხომ და ხმას ამოიღებს ძალადობაზე მაშინვე ჩდება რომ აი ნახე მაგ კახფას ია ის სიამოვნებს ყურადღება სიამოვნებს და მაგიტო ლაპარაკობს და არავის არ სიამოვნებს გავსი ყურადღება მათ შორის ხა ზოგს ზოგი მეგობარია და ზოგს შორიდან ვიცნობ იმინაი ძლიერი ქალები რომ იბრძოლეს და რქები გაიკეთეს და გაიტანეს და გზაში მაგათაც ძალიან უჭირდათ ამ ტვირთის ტარება იმიტომ რომ არ არის ცხოვრება ეგრე მოწყობილი მით უმეტეს თუ შევხედავთ ბატონ ტაილერს მიმართავისებს რომელსაც სახელი აქვს აღებული fight club-დან და fight club-ი შეიძლება თვითონ ციგნის და ფილმის შეხედო როგორც ამბობენ ხოლმე ტოქსიკური მასკულინობის კრიტიკა. ანუ ტაილერ დარდენი კაი ტიპი არ არის ფილმში. ტაილერ დარდენი რო ტიპმა გაჭედა და რაღაცა მაგაზე შემდეგზე მოყვებით დაწურლებით თუ და გაინტერესებს. შენ რას ფიქრობთ ჯიმიც მთელი ციხე 60% ოჯახურზე ზის? არა არის ეს პრო სტატისტიკაც არასწორია ბუნებრივია და ახლა გასაგებია რომ უტრირებს მაგრამ აი უნდა ამოვიგდოთ თავიდან ეს თავი გამალახინა რა ანუ რას ნიშნავს ხო არ უნდა შეეხო ხელით არავის ხო ერთ სივრცეში რო ხართ ნუ არ არის რა ახლა ეგრე რომ მართალი ხარ ტყუანი ხარ აი კონკრეტულ მომენტში დავაში ნუ ფიზიკური ძალადობას არანაირი გამართლება არ აქვს და ეგრე არ არის რომ საწღალი კაცები ვიჩაგრებით. ძა მათთან მე ერთი ამ კომენტატორის მესმის, იმიტომ რომ მეც ყოფილვარ მაგის ადგილას უნივერსიტეტში მახსოვს ერთ-ერთ ლექციაზე იყო ლაპარაკი ამ ქალების უფლებებზე და მე ვიყავი ვინც ასე ამბობდა რა აბა კაცების უფლებებს რა და მე რა გავიგე რომ ხო ანუ შეიძლება ვიღაცა დააბრალოს ქმარს ძალადობდა ჩემზე ისე რომ ქმარს არ უძალადია. ხდება ეგრეც, მაგრამ როგორც წესი არის პირიქით, როგორც წესი არის, რომ ძაღლი კბენს ადამიანს და არა ადამიანი კბენს ძაღლს. თუმცა ზოგი ძაღლიც არის უტრირებ ახლა მეც, მაგრამ ნუ ოჯახური ძალადობა გაცილებით უფრო დიდი პრობლემაა ვიდრე ჩანს და ქალებზე ძალადობა, მათ შორის სექსუალური ხასიათის არის გაცილებით უფრო დიდი პრობლემა საქართველოში ვიდრე ჩანს, იმიტომ რომ ვიღაცა ხმას რო იღებს, რომ რაღაცა ხდებაო, აი მაშინვე არ არის ეგრე რომ კაცებს გვდევნიან რა, არ არის. ხო კაცო რაღაც სულ 2 წლის წინ ჩვეულებრივი ამბავი იყო მოტაცება იმებრო რა ვიცი ხო ეს ეხა იყო კი არა რაღაც მოტაცება სულ ახლა ჩვეულებრივი ამბავი თითლებოდა მადლობა ჯიმი აი მაგას მოუბრუნებ გავაგრძელებ ახლა დრო გვაქვს და არავინ არ გვაჩქარებს მთელი თაობა რომელიც არის მოტაცებული ოჯახებით შექმნილი და მოტაცება ჩვენთან ისე ჟღერდა რა ის მოტაცება მოტაცება არის უმეტეს შემთხვევაში მე მახსოვს უნივერსიტეტში რო ვიყავი ხო ჩემ მოტაცებას არავინ არ აპირებდა იმიტომ რომ ჯერ ერთი კაცი ვარ და მე ვარ მხრივ არა ეხა კი ვარ მზე თუ ნახავი მაგრამ ნუ ხო ხდები ჩვეულებრივი ამბავი იყო რომ მამები თოფები დაყვებოდნენ გოგოებს რომ ვიღაცას არ მოტაცება იყო ზოგ შემთხვევაში რომ გაჩერებაზე იდექი და ვიღაცები მანქანაში ჩაკტენიდნენ წაგიყვანდნენ ცხეთაში გაგაუპატიორებდნენ იმ გათვლით რომ სახლში აღარ მიიღებდნენ გაფუჭებულს ბჭყალებში. ეს ხდებოდა არა 10ჯერ, 100ჯერ, 1000ობით შემთხვევა იყო მსგავსი. ერთ-ერთი მახსოვს ნინო ჩხეიძე მომღერალი ყვებოდა უბრალოდ დაამახსოვრდა რა შეიძლება მოყოლილი მაქვს აქვე რომელიღაც შეიძლება პროფილში ან რაღაცა ეგეთში თავის და თავის მეუღლის ურთიერთობას რომელთანაც უკვე გაცილებული იყო და სიყვარულის მეტი არაფერი არ უხსენებია და თვითონ ქორწინების ამბავი თქვა რომ მომიტაცა ხო ჩემი იყო ლაითი მოტაცებაო ლაითი მოტაცება იგულისხმებოდა რომ ერთად დადიოდნენ უყარდათ ერთმანეთი მაგრამ იმას არ უკითხავს ისე ჩასვა მანქანაში სადღაცა წაიყვანა და გზაში მიხვდა ეს რომ მოტაცებული იყო და პრინციპში არც იყო წინააღმდეგი მაინდამაინც ანუ მაგათ ამბავში კი არ ვერევი რაც თვითონ მოყვა იმას ვიმეორებ რომელიც იყო ჯერ ერთი აბსოლუტური გამონაკლისი, როგორც წესი მოტაცება ლაითი არისო და იყო ჰარდკორი. ერთი ეგ. და მეორე ის რომ ნუ წარმოიდგინე რომ ტიპი რო არ გაკითხება ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ქორწილი როდის გეკნება და გინდა თუ არა. მე რას კითხავს საერთოდ? ან და თან კიდევ ერთხელ ეს არ არის
ასობით, ეს არის ათასობით შემთხვევა, ალბათ 10000ობით. ასე რომ, კაი რა. აი ცი, როგორი მოტაცების ისტორიებიც ვიცი, ცი, აი გზაში რომ ნუ აი პირველი შოკი და ის პანიკა და წინააღმდეგობას რო გავულია, რო უკითხია, რო ვის მივყავარ, ხო რამოდენიმე. კი, ძალიან ჩაულებრივი ამბავი, რომ ვინ მიტაცებს. ხო, აი ეგეთ აი ვაფშე ეს ეგ საერთოდ კოშმა, აი ნუ წარმოუდგენელი ამბავია რა, აი ხო არ ვიცი. თან ძალიან დიდი ხნის კი არის. და რაღაც მოტეხე იქ ა. ხო. სამუნას წეწინი. თან არ თამულა ჩავთავ ეხავე. მაგრამ ის თქვა რომ ეს ძველი ამბავი კი არ არის. ჩემ ხელებს ჩემზე პატარებს, ეხა ხდება ხოლმე, მაგრამ ნუ ეხა ნაკლებად, იმიტომ რომ საშიშია რომ დარეკავენ პოლიციაში და დაგიჭერს ვიღაცა ადამიანის გადაცებისთვის. არა, რასაც მაშინვე ხო ჩემ გარშემო ის იყო, მაშინ პოლიციაში ვერ დარეკავდი, ვიღაცა იარაღიანი ხალხი იყო და შენც იარაღით უნდა გევლო, მაგრამ ვინო ხერი ეხა? მთელი სისტემა შეგუებული იყო მაგაზე, რომ აი რო გაი ნუ იქნებ შერიგდნენ და ეგრე აი მოგიყვანდნენ მილიონ ისტორიას, რომ აი იმანო ვანო პაპამ ისა თამრიკო დეიდა რო ისა ვებია რო მოიტაცა თავი და მე ისეთი ტკბილი ოჯახი შექმნეს და მე შეუყვარდებათ და რამის მოსამართლეც და პროკურორიც და პოლიციაც იმაშვებოდა თვალს უხუჭავდა. ხო, და რაც ყველაზე ცუდია ოჯახი და გარემო, იმიტომ რომ დღემდე ესეა რომ იმისი ბრალია, ქალის ბრალია და ანუ ესე ერთნიშნულოვნად დანაშაულად არ ითვლებოდა. ანუ აი როგორი რაღაცა დანაშაული გაიგეშ, მოვიდა შეტყობინება, დანაშაულია ჩადენილი და უნდა მიიღო ზომები აღზრას სისხლის სამართლზე. ესე არისო ხო? თან შა ბიჭია და მოიტაცებს, აბა რა იქნება. ხო, თამუნა გწერს, გაკულია რომ ქალზე და ბავშვზე ძალადობა ისეთი თემა, შუაშისტობა არ მოსულა, გამიტყვე რომ ცალსახად არ დაგმეთ. ამ სპორტსმენის წარმატება ნულის ტოლფასია, სხვა შორის ჯექსონი ვახსენებულო, სასამართლომ გაამართლა, ასე რომ შვიდად მოუსმინეთო. თამუნა რომელიც ძალიან მიყვარს და ვიცნობ დიდი ხანია, ჯერეთი ქალზე და ბავშვზე ძალადობას გმობ ცალსახად. მერე, ანუ მან შუაშისტობა არ მოსულა კი არა, არავინ არ არის შუაშისტი. მაგრამ რას ვამბობდი, რომ აი კაი, ბასილაშვილზე ლაპარაკობ და მერე მაშინ ვამბობ, რომ ჯექსონი სასამართლომ გაამართლა, ასე რომ შვიდად მოუსმინეთო და ეხა ჩამოვყვეთ, რომ ეს არ არის მარტივი საკითხი, ყოველ ჯერზე აწონდაწონო. თვითონაც აქედან ჩანს. ჯექსონი სასამართლომ გაამართლა, ბასილაშვილს არაფერი არ მიუშჭია, ჯერ არ ყოფილა სასამართლო. ასე რომ არა ნულის შანსია, შეიძლება ბასილაშვილი გაამართლოს სასამართლომ. მერე რა? რომ მან არის ნახე როგორი რამდენი რა. თან ჩვენი სასამართლო გამკიდე. სხვაფასს თავი დავანებოთ. არის ხალხი, ვინ სასამართლომ გაამართლა და 100% ყველა შეერა რომ დამნაშავეა ამერიკაში. ოჯეი სიმფსონი კაცი შვილი არ არის ამერიკაში და არც არსად, ვინც ფიქრობს რომ თავისი ყოფილი ცოლი არ მოკლა. სასამართლომ გაამართლა არკელი პატარა, ნუ არასრულწლოვანის გაუპატიურება ედებოდა ბრალად, რომელშიც იყო ვიდეო პორნოგრაფიული, რომელიც თავად არკელი მშაწერა, სადაც თვითონაც ჩანს და ის ბავშვი. ნუ არასრულწლოვანია, პატარა ბავშვი არ არის, მაგრამ ნუ პატარა ბავშვია, 17 ის არის თუ 18, თანაც დიდია. და გაამართლა ამის მიუხედავად, იმიტომ რომ და მას მე 20 წელი არკელი ძალადობდა, როგორც ჩანს არასრულწლოვან გოგოებზე და მონასავით ამყოფებდა სახლში და საშინელ მდგომარეობაში სასამართლოს გამართლებული, რომელიც რატო? იმიტომ რომ როგორც ჩანს, იმიტომ რომ მისი მსხვერპლი ძირითადად იყვნენ ღარიბი უბნებიდან თავისივე შავკანიანები, რომელზეც დანარჩენ სისტემას ცოტა ფეხზე ეკიდა და ბოლოში ვიღაცას ფულს მიცემდა. იმაშიც იმიტომ გაამართლა, რომ იმათ მერე საჩივარი გაიტანეს, თქვეს რომ არ გვინდაო. ეს ამბობდა რომ მე არა ვარ ვიდეოში, როცა სულ ყველა მიცოდა რომ ეგ იყო და ნუ ეხა კიდე აქ ისა და მიუსჯიან და ჩასვამენ, მაგრამ ნუ მოკლედ. ჯექსონს რაც შეეხება, ჯექსონის პრობლემა ამ წუთას არ არის მაინდა-მაინც სასამართლოს საკითხი. არა, გამეხსნა ხა თან დრომაკ და დავაი რა, ჩავწეროთ რამდენიც მივა. ჯექსონს ჰქონდა ორი სასამართლო, რომელშიც თან მე ვარ ამ შემთხვევაში თამუნასკენ, მე უშვებრო ჯექსონი არ არის დამნაშავე. უბრალოდ იმის გამო, რასაც ახლა ვიტყვი. ჯექსონს ჰქონდა ორჯერ სასამართლო პროცესი. პირველი არ გაუმართლებია სასამართლო, სასამართლოს გარეთ მოაგვარა და გადაუხადა ფული ოჯახს, გაუგებარია რამდენი თანხა და მეორეჯერ გაამართლა სასამართლო. ორივე შემთხვევაში რაც მე წამიკითხავს, სავარაუდოდ დიდი ალბათობით ჯექსონი ან იყო მართალი და ან მოკლედ ორივეგან ჩანდა რომ ან მშობლები ერთ შემთხვევაში, მეორე მხარეს ბავშვის მამინა ცვალი და მეორე ნამდვილი мама იყვნენ რაღაცა შეკრულები რომ ფული გამოეძალათ. ანუ გულმოკლული ხალხი კი არისო, იყო ფულის წაგლეჯვაზე გადასული და ორივე შემთხვევაში ძალიან დიდი შანსია რომ მართლაც და ჯექსონს არაფერი გაეკეთებინოს. მაგრამ ჯექსონის წინააღმდეგ ყველაზე უფრო ესეთი ცუდი სამხილი ორი წელი გავიდა მას შემდეგ, თუ დოკუმენტური ფილმი, სადაც ორი ადამიანი ამბობს, რომ აი ჩემზე იძალა და ჯექსონმაო. ჯექსონი მკვდარია უკვე, ანუ ფულს არ შოულობენ არაფერს და ძალიან დამაჯერებლად ყვებიან ამ ამბავს. ამის მიუხედავად, მე მაინც მგონია, რომ შეიძლება
ისინი იყვებოდნენ და ჯექსონი არ იყოს დამნაშავები, მაგრამ ნუ აი რანაირად რო არ დაუშვა, ცოტა რთულია, თუ გინახავს მით უმეტეს ძალიან დამაჯერებლად ყვებიან რა. ასე რომ საერთოდ არ არის ესე მარტივად საქმე, მით უმეტეს როცა არის უამრავი შემთხვევა, როცა სასამართლო არაფერ შუაშია, იმიტომ რომ სისხლი არავინ არ უჩივის სიტყვაზე. არ ვიცი, კევინ სპეისის მე მგონი არავინ არ უჩივის ამ წუთას, მაგრამ რა ამე. ლუის სიკეის არც უჩივის არავინ, იმიტომ რომ მე მგონი სისხლის სამართლის დანაშაული არც ჩაუდენია, მაგრამ ნუ მაგის მიუხედავად აქ კამათი გვაქვს, ვინ არის დაკანსელებული, ვინ არ არის და ვის შეიძლება რომ თან აუგრძნო და ვის არა. ასე რომ რა ვიცი, მე ყოველჯერზე ისე ვარ ხოლმე, რომ რა ვკითხულობ და ვფიქრობ, რომ აი ვიყო თუ არის შემთხვევები დაბრალების, ანუ მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული და არა მარტო მე, რომ ჯონი დეპს როცა აქვს სასამართლოში საქმე თავის ყოფილი მეუღლის ამბერ ჰერდთან დაკავშირებით, ამბერ ჰერდი არის ჩემი აზრით დამბრალებელი, რომელმაც თუ რაღაცა პროვოკაცია მოუწყო და გამოიწვია ტანჯვაში და უბედურებაში ამყოფებდა ჯონი დეპს, რომლის ფანი კი არა ვარ, ბოლოს რაც წავიკითხე იქიდან ეგრეჩას. მაგრამ ეხლა ნახე თავში მოუბრუნდეთ, მე რა ვიცი ხო, კაციშვილი აქედან თვალით არ მინახავს, ერთ ოთახში არ მჯდარ ვარ, მათ შორის არც ბასილაშვილს და არც მის ყოფილ მეუღლესთან ერთად, და რაც გავრცელდა იმის მიხედვით იღებ გადაწყვეტილებებს და შეიძლება ვაფშე ცდებოდე, შეიძლება სემდა ჯონი დეპი დღე და ღამე და აი მე რაც წავიკითხე იქიდან ის ავარჩე რაც გონია. ასე რომ არანაირ შუაშისტიკი არა ვარ მაგ ამბავში, განვიცდი, ყოველ დღე მოდის რაღაც ამბავი ვიღაც ტიპზე, რომელიც მოგწონს ან არ მოგწონდა და რაღაცა აბა იძალა და აბა ეს ამას შევეგუები თუ არა, ამის მიუხედავად მოსულა. ლენონთან რატო წავედი ხომ, თუმცა ლენონზე ცნობილია რომ ცოლზე უძალადია, ერთზეც და მეორეზეც, იოკოზეც და სინტიაზეც. და ასევე თუ ბავშვის უგულებელ ყოფა, ჯულიან ლენონი დღემდე ცრემლიანი თვალებით დადის, რომ შონ ლენონს რომ მამობდა, მე რატო მიმაგდო და მაკარტნი რატო მოდიოდა ჩემ დაბადების დღეს და мама ჩემი არაო. მაგრამ მაგის მიუხედავად ხარ ლენონის შემოქმედებას დავთვ ვერ და არ შემილიანო მერილმენსონი რომ იმას წემდა ცოლს აღარ მოусმენ კაცო ჭირიც წაუღია მაგრამ ლენონს არ მოусმენო არა მაგ ეგრე საქმე დაყენებული არ შემილია ხო და ნუ ეგრე რა მით უმეტეს თამუნას მიმართ ავისე რომელიც მიყვარს და მაგიტვას გზლად ჩამოუყალიბე რომ აი თქვა ჯექსონი გაკ ჩარტული და ვიღაც ტიპი მოვიდა და გეუბნება რომ აი ჯექსონს რატო უსმენ ეგ ის იყო პედოფილი ბავშვებზე ძალადობდა და დიდი შანსია რომ მართლა ეგრე იყოს ანუ მე უშვებ რო არიყოს მაგრამ ძალიან დიდი შანსია რომ ეგრე იყოს რომ აი ბავშვებს რაღაც უხსცემ რომლებმაც თქვენს და ამ დროს ის აქ აქ ჩარტული რა ბილიჯინი უნდა გამორთოს ანუ მაგიტო უნდა მოვიდეს ა არ არის შუაშისტობა ეს არის რომ არ არის შავთეთრად საქმე არა იმ ხრივ რომ ძალადობ არის სამხრივად და ძალადობის დაგმობას რა უნდა დაგმობ ვა და მაგრამ მე საქმეზე რომ მიდგება, იქ მაიკლ ჯექსონია, იქ გოგი წულაიამ ბერას შეაგინა, იქ ის იყო აბელი ვაკენფლაი დაწერა საზიზღარმა ადამიანმა ჯიმი ბოდიში დავიყვარა იმათ, მე მგონი 20 წუთი ამაზე ვილაპარაკე და შენს თქვი რა მაგე ხუთი რა ვთქვა მეტი რა ვთქვა აი ეს რა უნდა თქვა რომ გავიტანჯეს ოხერი ყოველდღე ჩართავდა ვიღაცა ხალხზე არ შეიძლება რომ რაღაცა ნორმალური კაცებიც იყვნენ ვიღაცები. მაგრამ შეიძლება არ შეიძლება ყველას აქვს რაღაცა მიქარული. ზოგს გენდერული ძალადობა, ზოგს არაგენდერული ძალადობა, ქალსაც და კაცსაც. ეს რო თქვი არ მომეწონა ხა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მართლა ისე გამოვიდა, რომ ერთ სიფტყეში დავაყენე და ამიტომ გავჩუმდები ვიდრე რაღაცა საკამათოს ვიტყოდე საკუთარი თავისთვის. უბრალოდ ხო დამღლელია, არ არის. არ არის მარტივი, რომ ცალსახად ყველაფერი დავგმო. ხო რა, კარგ დროს გავჩუმდი თუ აღარ თავიდან არ დავიწყო, ხო? კაი, არ დავიწყო თავი. კი, ჩვენიერი ნიკო, ახლა საჯი ჩვენ არ აქვს რომ მოვიდეს და დამთავრდაო გითხრას ან აკრაფსაც თამაშებს რომ ბოშე ჩამოგვიდეს ალამი, გას დავთავროთ. დავთავროთ. რაც უფრო დიდხანს დავრჩებით, მით უფრო რა შეცდომებს დაუშვებთ შემონ. აბსოლუტურად მართალი ხარ. დიდი მადლობა ყველას, ვინც ბოლომდე გვიყურეთ. არ დაინანოთ კომენტარები. კინდა კარგი, კინდა ცუდი, ხო ხედავთ ორივეს კითხულობ და ზოგში დაგეთანხმებით, ზოგში შეგეკამათებით, ზოგი შეიძლება შეგეკამათოთ და მაინც თქვენ იყოთ მართლები, ზოგი შემთხვევაში შეიძლება არ შეგაგამდოთ ჩვენ, ასე შემდეგ. შემდეგ პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს. კი. ბატონზე. ნახვამდის დროებით.